ბენედიქტე მე-16 ასეთ მედიტაციას გვთავაზობს შაბათის საზრიცზე. ციტატის დასაწყისი. მოსეს კანონის მიხედვით შაბათი თითეული ადამიანის თანასწორობის პირობაა. გარდა ერთკვირიანი ციკლისა, რომელიც შაბათით სრულდება, ეს წესი უფრო ფართოდ ვრცელდება. ყოველი 7 წლის შემდეგ დგება შაბათის წელი, როცა ისვენებს მიწა და ისვენებენ ადამიანები. ხოლო ყოველი 7-ჯერ 7 წლის შემდეგ დგება დიდი შაბათის წელი, როცა ყველა ვალი გადახდილად ითვლება და მიწასთან დაკავშირებული ყიდვა გაყიდვის ყველა ხელშეკრულება უქმდება. ამ დროს თითოეული ადამიანი ისევ დასაბამში აღმოჩნდება, როცა სამყარო ისეთივე ხდება, როგორც შესაქმნის პირველ დღეს. ამ ყოველივეს მნიშვნელობას ყველაზე უფრო ზუსტად ვიგებთ ნეშტთა წიგნის ერთი მცირე შენიშვნიდან. თუ როგორ იტანჯებოდა ისრაელი ტყვეობაში, რომელშიც ღმერთმა ასე ვთქვათ თვითონ ჩაიგდო საკუთარი თავი. ღმერთმა ფაქტობრივად საკუთარი თავი უარყო, როცა საკუთარ თავს წართვა თავისი ხალხი და ქვეყანა, თავისი ტაძარი და ღმრთისადმი თაყვანისცემა. რატომ მოიქცა ღმერთი ასე? ნეშტთა წიგნის პასუხი ამგვარია. დაიყვნენ ტყვეობაში, როგორც მონები მანამდე, სანამ ქვეყანამ არ აღასრულა შაბათნი თვისნი. რადგანაც ისრაელის მთელი ტყვეობის განმავლობაში ქვეყანა შაბათობდა, ისვენებდა, სანამ არ შესრულდა 70 წელი. ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანი უარს ამბობდა ღმერთის მიერ ბოძებულ მოცალეობაზე, იმ უქმობაზე, რომელიც ღმრთისაგან არის. უარს ამბობდა თაყვანისცემაზე და მშვიდობაზე და თავისუფლებაზე. ამიტომაც ის საკუთარი საქმეების მონა აღმოჩნდა. თავისი საქმიანობით ადამიანმა დაიმონა მიწა და ამგვარად საკუთარი თავის მონა დაქცია. სწორედ ამის გამო ღმერთს უნდა ებუძებინა ადამიანისათვის ის შაბათი, რომელიც მას უკვე აღარ სურდა. თავისუფლების რიტმისა და ღვთისაგან მომავალი უქმობის უარყოფით ადამიანი დასცილდა ღვთის მსგავსებას და ამით ქვეყანა და მიწა გათელა. ამიტომაც ღმერთს უნდა მოეწყვიტა ადამიანები იმ საქმიანობისაგან, რითიც ისინი ჯიუტად იყვნენ დაკავებულნი. ღმერთს უნდა ეხსნა ისინი საქმიანობის ბატონობისაგან, რათა მიეყვანა ნამდვილ საქმესთან. უპირველეს ყოვლისა თაყვანისცემა, თავისუფლება და ღმრთისეული უქმება. ციტატის დასასრული. ბენედიქტე მე-16-ის ეს განაზრება და ნეშტთა წიგნიდან მის მიერ მოხმობილი პასაჟი არის ნამდვილი გასაღები თითქმის მთელი ბიბლიური ისტორიისა. ამგვარად გაგებული ბაბილონური ტყვეობა ნათელს ფენს ეგვიპტური ტყვეობისა და ბიბლიის სხვა საკვანძო ეპიზოდების საზრის. უფალი დეკალოგის პროლოგში ამბობს: „მე ვარ უფალი ღმერთი შენი, რომელმაც გამოგიყვანე ეგვიპტის ქვეყნიდან, მონობის სახლიდან“. მაშასადამე ეგვიპტე ესაა მონობის სახლი, სადაც ისრაელი დაკავებულია თავისი საქმეებით და აღარ ახსოვს ღმერთი. აღთმული მიწა არის შაბათის მიწა, თაყვანისცემის მიწა, ხოლო 40 წელი ესაა ის სულიერი ქრონოტოპოსი, სადაც ისრაელი ემზადება შაბათში შესასვლელად. 40 წელი უდაბნოში ესაა ერთი მთლიანი სულიერი ვარჯიში, ასკეზა, მწერლობით მედიტაციური ლოცვა. მაგრამ როგორც ნეშტთა წიგნი გვეუბნება, აღთქმულ მიწაზეც კი ისრაელმა დაივიწყა ღმერთი, შაბათი, უფლის თაყვანისცემა, ჭეშმარიტი მოცალეობა, უქმობა და მწერლობითი სულიერი ცხოვრება. ბაბილონის ტყვეობით ღმერთმა ისრაელს დაუბრუნა შაბათი. შემდეგი უკვე მთელი ბიბლიის ცენტრალური მომენტი ღმერთის განკაცებაა. განკაცდა თავად ჭეშმარიტი, შაბათი და თავისუფლება. და სწორედ შაბათის გარშემო იწყება პირველი კოლიზია ქრისტესა და იუდეველებს შორის, რომელნიც მიიჩნევენ, რომ იესო შაბათს არღვევს. არადა სინამდვილეში თავად იუდეველები არღვევენ ჭეშმარიტ შაბათს და თავიანთი საქმიანობით არიან დაკავებულნი, რომელსაც რომელებისაგან თავიანთი ქვეყნის გათავისუფლებას უწოდებენ. ქრისტეს ჯვარცმა და აღდგომა ესაა შვიდეული ციკლის დასრულება. ამიტომაც ქრისტეს ჯულს კი არ უარყოფს, არამედ ასრულებს. აღდგომა უკვე ახალი დროის დასაწყისია. ესაა მერვე დღე, რომელიც მოვა, მაგრამ უკვე მოვიდა. ჩვენ უკვე შევედით მერვე დღეში, უფლის აღდგომაში, კვირაში.